Sport klasi da imedi წარმოგიდგეთ. Fitnessi dilit. Jansari tskhovreba itskheba chventan ertad. Dilom sidobisa mogesalmebit World Classis darbazidan dges chemi mtsneli Jimmy Muradovi ikneboda mogexnenebat 5 mayis startdeba Sofia Rbena Wings for Life World Run. Chven dges movemzadebit Rbenistvis da gachenebt vartishebs romlebitsats una gakhurdets da movemzadat Rbenistvis. გამარჯობა კეთი. დღეს ჩვენ გავაკეთებთ გარბენისტვის წინასწარ მოსამზადებელ მოთხოვას. თავიდან ვიწყებთ ნელი ძუნძულით, ორწუხიანი ძუნძულით. ანუ ძუნძულის მერე ვიწყებთ კლასიკურ მოთხოვას. ვიწყებთ კისრის კუნთებით, რამოდენიმე შეტრიალება ეს გახედვა გვერდზე. კიდევ ერთი მოძრაობა, კარგია. ცოტა ხელების გაქნევას ვაკეთებთ, ეხლა ესე რამოდენიმეჯერ წინიდან უკან. და ანალოგიური მოძრაობა უკნიდან წინ. კარგია. შემდეგი მოძრაობა ფეხების ფების სიგანეზე დავაფიქსიროთ ერთი ხელი ფეხზე და მეორე ხელი თავზე. და ვაკეთებ გვერდზე გადასვლას ესე. კარგად გავწელოთ ზურგის კუნთი და შეხემალი მოამზადოთ. ერთი ბიძგების გარეშე ქეთევან, ეგრევე წამოდი უკან. და იგივე მოძრაობა. ერთი. ორი. კარგია. კიდევ ერთი მოძრაობა. ეხ შევასრულოთ მეორე მხარესაც იგივე 1 2 3 კარგია. ცოტა წელიც დავატრიალოთ. 3 დატრიალება ერთ მხარეს უკან, კარგად გაიტანეთ ეზო. და 3 დატრიალება მეორე მხარეს. კარგია. ხოჩა. კეთ შემდეგ მოძრაობას ვაკეთებ წინ დახევს, ეტაპობრივად ჩავდივართ სანდათან უფრო და უფრო ქვევი. 1 ორი შეიძლება რომ ხუთ მოძრაობაში პიკზე მიხვიდე და დაადო მაქსიმალურად ხელები იატაკს. კარგი. ჩვენიერი ეკეთი. გადავიდეთ შემდეგ მოძრაობაზე, დავატრიალოთ ეს წერტები. ხუთ მოძრაობა ერთ ხარეს და ხუთ მოძრაობა მეორე მხარეს. კარგია, კარგად წერდია იცე და კარგად დაატრიალა. შემდეგი მოძრაობა იგივე მეორე ფეხზე. კარგია. ეხლა გადავიდეთ რამოდენიმე რბენითი ვარჯიშებს გავაკეთებ. პირველი ვარჯიში იქნება უბრალოდ ესე 10 მეტრი მუხლების საწევა წინსვლით. 1 2 3 4 5 6. ნელა ბრუნდებით ძუნძულით. შეგიძლია გაიმეორო. მუხლების ამოწევა კარგად აა ესე. ხელები მოკეცეკეთევან. საკმარისია დაბრუნდი უკან. შემდეგი მოძრაობა იქნება ესე ზახლიოსტები უკან. 1 2 3 10 მეტრი და ბრუნდებით ძუნძულით. კარგია. დაბრუნდე უკან. შემდეგი ვარჯიში გავაკეთოთ ესე წერებზე წინსვლა. 1 2 3 4. კარგია. დაბრუნდე უკან. კეთილია, შემდეგ ვარჯიშს გავაკეთოთ ესე მუხლის აწევა და ფიქსირება ქვევი ჩადგმა. ოჩა. კარგია. ეხლა გადავდივართ შემდეგ მოძრაობაზე, ვაკეთებთ ესე ფეხის დადგმას და პარალელურ რეჟიმში ვამუშავებთ მარჯვენა ხელს და ფეხის ამოწევას. 1 2 1 2 ცეც 5-5 მოძრაობა თითო ფეხზე. მოძრაობა გავაკეთოთ. ჩვენი ერე ქეთი, ხ ჩვენ მზად ვართ რომ კარგად გავირბინოთ. მადლობა.